საქართველოს ვიცე-პრემიერ-მინისტრი საფრანგეთშია, ქალაქ ბორდოში. გიორგი ბარამიძე საფრანგეთისა და იტალიის საგარეო საქმეთა მინისტრებისა და ევროპის სახალხო პარტიის მიწვევით კონფერენციაში მონაწილეობს. შეხვედრაზე ხმელთაშუა ზღვისა და ბალკანეთის რეგიონების მიმდინარე პოლიტიკურ საკითხებთან ერთად განიხილება ევროკავშირის აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტზე მიღებული გადაწყვეტილებები. ბარამიძე შეხვდა რამდენიმე ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრსაც, სადაც აქცენტი საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის მნიშვნელობაზე, ქვეყანაში არსებულ ხელსაყრელ საინვესტიციო ბიზნეს გარემოსა და ევროპის ენერგოუსაფრთხოებაში საქართველოს სტრატეგიულად მნიშვნელოვანი სატრანზიტო როლზე გაკეთდა. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ დავაჩქაროთ ევროკავშირთან ინტეგრაცია და შევეცადოთ ჩვენი რეფორმები, რომელიც მიმართულია იმისკენ, რომ ჩვენმა ხალხმა იცხოვროს უკეთესად, ამავდროულად შეესაბამებოდეს ევროპულ სტანდარტებს, რომ ჩვენ მივახციოთ უფრო სწრაფად იმ ჩვენ სამოცანას, რასაც ქვია ევროკავშირში ჩვენი ქვეყნის ინტეგრაცია და ევროკავშირის უფრო აქტიური ჩართულობა ქვეყნის და მთელი რეგიონის უსაფრთხოების საკითხებთან დაკავშირებული პრობლემების მოგვარებაში.